დღევანდელ დასაქმების ფორუმში ჩვენთვის მონაწილეობა ძალიან მნიშვნელოვანია, რადგანაც ჩვენ ვართ მზარდი კომპანია და მუდმივად გვაქვს ვაკანსიები. წარმოადგენთ ორი სხვადასხვა მიმართულებით, ერთი არის უძრავი ქონების გაყიდვების მიმართულებით, ძალი ლემონს გრუპი, რომელიც არის წარმოადგენილი და ჩვენი მიმართულება, ჩვენი ვაკანსია არის გაყიდვების მენეჯერი და ასევე სატელეფონო გაყიდვების მენეჯერი. ძალიან დაინტერესებული ვართ, რომ წავიყვანოთ სტუდენტები ამ მიმართულებით და დავასაქმოთ ჩვენთან. ჩვენ გვაქვს როგორც ნახევარი განაკვეთი, ასევე სრული განაკვეთი და სრული გვაქვს, რომ რაც მეტი სტუდენტი შეგვიძლია დავასაქმოთ, შეუწყოთ ხელი საქართველოს დასაქმების ბაზარს. ეს ერთი მიმართულება. ასევე ჩვენ წარმოადგენთ საინფორმაციო სააგენტო TIA-ს, სადაც ვედებთ ჟურნალისტებს და მზად ვართ დავასაქმოთ ჟურნალისტები. აქტიური ვაკანსიებით ვართ დღეს წარმოდგენილი. რაც შეეხება აქტიობას, დაინტერესებული იყვნენ ბავშვები და ძალიან მჯერა, რომ ჩვენი თანამშრომლობა შედგება. მინდა მადლობა გადავუხადო შავიზღვის საერთაშორისო უნივერსიტეტს ამ შესაძლებლობისთვის, რომ მოგვცა შანსი მივიღოთ მონაწილეობა დასაქმების ფორუმზე.